მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ესე იგი, რა გადავწყვიტე? რო ვუყურებ რა, ვისაც უყურებ, ვინც გამოწერილი მყავს კი არა და ბევრს უყურებ, როცა მცალია და დრო მაქვს, ყველას უდევს აი სახის საშუალებებზე, სახის მოვლის საშუალებებზე, თუნდაც მაკიაჟის, რა ვიცი. ვიდეო გადაღებული აქვს რა და ვიდეოები უდევთ. ამიტომაც მეც გადავწყვიტე გაჩვენო და ეხო გაინტერესებს მაკიაჟის რითი ვიკეთებ, რას ვიკეთებ. ხო, და მეც გადავწყვიტე, რომ დამედო ეგეთი ვიდეო. იმედია. ადამიანებს. მოკლედ. აი, ახლა მოუნდა ჩემშულს. და ერთად ერთან დავაპაუზო და ახლა მოვა. მოვა. ხო და მოკლედ. მოვიტან ეხლავე. და გაჩვენებთ. მე რას ვიყენებ? ეს ამბადგათ აქ. მოკლედ. ემის ჩასადების სუმკა არ მქონდა სპეციალური და ეს ჩემი ძმა ავღანეთიდან ჩამოვიდა, იმას წავგლიჯე. სათვალისაა. მაინც ბევრი არაფერი არ მაქვს რა და მაგიტომაც. ვაიმე დედიკო, ვაიმე დედა. ეს ჩემმა რძალმა მაჩუქა, იმიტომ რომ მაინც მე ვიყენებდი სულ და მე ალბათ იძულებული გახდა რომ ეჩუქებინა. თან მოძრამ არა დავსკოჩე. ერთი ეს ჩემია. აი რა ჩანდეს ისე და ეს აი ასე ჩანს რა ვიცი. აი ეს ჩემია. ესე ჩემია. აი ამას ვიყენებ უფრო ხშირად, მაგრამ აი ნახე თითქმის თავდება. ხშირად რა. აქ ნახეთ თორე როდის გამოიყენე არც მახსოვს. და ეს ორი არის კიდე ჩემი, მაგრამ ესეც ეს ერთი ამას თითქმის არ ხმარობ, რა ვიცი. მაჩუქეს ესეც, არ ვიცი ვინ მაჩუქა, აღარ მახსოვს, ბოდიში მაპატიე თუ მიყურებ და ვერ გიხსენებ რომ შენ მაჩუქე. ეს ჩემმა და მაჩუქა ფანქარი. და ესენი არის ჩემი მულის ნაკონები. ამას თავსახური არ აქვს და ესეც. მე არც ერთი თითქმის აი რაღაცა შეჭერს ამას. არ გამომიყენებია, მაქვს ისე. აი ეს ფერი მომწონდა ძალიან. ამასაც კი ისმე, მაგრამ ესეც ნახეთ. მაგრამ გამომადგება, ჯერ კარგა ხანს გაძლებს კიდე. რა სხვა რომ მე მაინც წითელი ფერი, რომელიც მე არასდროს არ გამომიყენებია, დედიკო ერთი წამი დამაცადე. რა წაართვი ბიჭო? არ წავართ. ხო და ეხა ვერ გავიკეთებ, არ ვიცი მიხდება თუ არა და არ მინდა რომ მე. მოკლედ, სულ ეს არის. კრემი, როგორც ხედავთ, არასოდეს არ მისვია. ხმარობდი კი თბილისში რომ მუშაობდი, ბიოს 51 ნომერი იყო მგონი, ღია ფერის და აი იმას, მაგრამ რა ვიცი, რაც დამთავრდა მაგის მე არც მიყიდია. თან უფრო გაძვირდა მაგის ფასი. მიჩვენია ჩემშულებს უყიდო, რაც სჭირდებათ და მე ესე მოვიტოვა ჩემი თავი. აბა იმედია. ოდეს მე დგას ვიძახებ და მე ხარ ვიძახე, მე ზეგ. ხო დედი, ვაჟე, მომიცხით ყველანი ჩვენი თავებისთვისაც. ჩვენი შვილებისთვის უფრო მეტად, მაგრამ მოკლედ ეს განწმენდი, მიმწმენდი, მომწმენდი. დამატენიალებენი და რაღაცები არა გვაქო. არ ვიყენებ რა ვიცი. მე არაფერია. აა, რა ვიცი, დიდი რაფერია. მოკლედ პინკ. აი ესენი იყო სულ ჩემი. აი ამას ვიყენებ რა მე დღემდე. აი ამათ მარტო და
აი ამ ერთ ამ პომადას. სო, მოვალ დედიკო. კი, ახლა ვიდი და ეს წემი დავაპაუზე. მოკლედ, სულ ეს იყო მეგობრებო. ეხლა ისევ და ისევ როგორც ყოველთვის უნდა მივხედო ჩემს შვილებს. ადედნას უნდა ვაჭამო. გენგულია და იმედი აქ ეგას და ადას ორივეს ერთად დავაძინებ, რომ ცოტა დრო მქონდეს რა რამისთვის. წყალიც შეწყდა, აღარ მაქვს წყალი, არა გვაგდე და არა და ბანკები ჩავყარე, ორი ბანკა ჩავაგდე მაწვნის და სარეცხვანდ. ეძინება, თვალებზე ცხო ატყობს და ეძინება, უნდა დავაძინა. მოკლედ მეგობრებო, მიყვანხართ. ყველას დიდი დიდი უღრმესი მადლობა, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი მიყურებთ. იმედია. ეხლა ამას რაც გაჩვენებ, სულად არ გამიგებთ და ნამიც კიდე გიქხათ ამის. მოკლედ ეხა დაგემშვიდობები. ვინ გასწრებს უფრო მეტად? ვინ გასწრებს უფრო მეტად?